ნებისმიერი ვინმესთან ვის ეს ცოცხალი თავით არ წავა. გაიგეთ? აი მე დავრჩები აქ და წავიდი, სადი აბა მიდი. გიშვებ. არა, მე არ მივდივარ. გიშვებ კაცო, აქ გოგოები გელოდებიან. უჩა ჩემიაო და იქნებ როგორი გოგოა. სიცხე ხო არ აქვს? გეღონებ. იქნებ როგორი გოგოა. მე არც არ მივდივარ, მე ქეთის გარდა არავინ არ მაინტერესებს. დამანებეთ თავი, უჩა არის ქეთისი. მე გიშვებ სიხარულით, თუ ვინც გინდა წადი და გაიგულავე. მე არც არ მივდივარ. არა. აი მე აი ესე ვაჟკაცურად ვდგები, სადაც უნდა წავიდეს, მაგრამ არ მოდის ხო ხედავთ? მე არავინ არ მაინტერესებს. მე ვინც მყავ მეუღლე ის მაინტერესებს, სხვა არავინ. უჩა დედასთან და ოჯახში აღარ მიდის, გამოვიდა და კაცმა ბედნიერება იგრძნო და ნამდვილი ოჯახი დაინახა, ნამდვილი სიტყვა, ნამდვილი სიყვარული დაინახა, ნამდვილი ახალი ცხოვრება შექმნა. საიდაც იყო, როგორც იყო, იტანჯებოდა. ეხლა ერთი ეგ ატანჯავს, რომ ბინა გვინდა და შვილი წამოვიყვანოთ. დედაც უყვარს, მამაც უყვარს, მაც უყვარს, რაზეა ლაპარაკი, მაგრამ წინ თავის მეუღლეს აპირებს ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ შვილის დაბრუნებაზეა გადასული ჩემი მეუღლე, რომ ბინა ვიყიდოთ და მივიღო. ვისი ქმარი იყო, ჩემი ქმარი იყო. ხო. ხო, უთხრა. ხო, ეხლა მე ვარ მისი ცოლი. არა უშავს, წარსულში მეც მყავდა ქმარი, მაგრამ ეხლა უჩას გვერდზე ვარ, აბა რას იზამთ? გაიხარეთ მეგობრებო, ვარდები და ლომები მოგვაყარეთ. უჩა, ღამეც მუშაობს, დღეც მუშაობს, თავის ხუდებით. ვისაც კარგი გოგო უნდა, უჩა აკეთებს თუ ბიჭი უნდა. ჩემი ლომია ეს. გაგრია, მაგრე. მააყარეთ, ერთი მააყარეთ. ვარსკვლავ გული გაუხაროთ, ვარსკვლავ. ლომები, ვარდები დაიწყეთ. ტრანსი ხარო უჩა. ტრანსიც იყავდა. დედაც აა ვარდები, ვარდები. აი ასე მეგობრებო, დილა იწყება მშვიდობიანად, კარგად, დილა მშვიდობისა, მივესალმები საქართველოს. დიდი სიყვარულით მოგიკითხავთ. კიდე რა უნდა მიწოდოთ, აბა გისმენთ, კიდე. კაი, გაანები ამ კომენტარებს ნუ კითხულობთო და ჩვენი ფანები მწერენ, ეგენი არიან გიჟები. მთელი პოლიცია ფეხზე გიდგა უჩა. ფასიანია. მაგას წვეთი არ ეპარება რომ მასე იქნება. და ვინ ვის შეაშინებს ამის მერე ვნახავთ. ჰოლანდია ფეხზე გიდგა უჩა. ფეხბურთი უნდა ვითამაშო ჰოლანდიაში. ბუცებ ჩავიცმევ. არა, არა.